აი რატომ არის სურვა ბენიამინ ნეთანიაჰუმ ვლადიმირ ზელენსკისთან პირადი შეხვედრა ვაშინგტონში ივლისის ბოლოს. Გაუნცემო Washington Post-მა გამოაქვეყნა მასალა, რომელიც ცვლის წარმოდგენას იმის შესახებ, ვინ არის სინამდვილეში ის, ვინც უკრაინას ამერიკული იერარქიის მიღებაში უშლის ხელს. აღმოჩნდა, რომ ჯერ კიდევ 2023 წელს ისრაელის პრემიერ-მინისტრმა ბენიამინ ნეთანიაჰუმ პირადად დაბლოკა უკრაინისთვის საჰაერო თავდაცვის სისტემების რკინის გუმბათის გადაცემა. მიუხედავად იმისა, რომ ეს ბატარეები სრულად იყო გადახდილი ამერიკის მთავრობის მიერ, ამჟამად ჯამსემის ინფორმაციით ისრაელი და უკრაინა ფაქტობრივად კონკურენციაში არიან შეზღუდულ ამერიკულ სამხედრო რესურსებზე, მათ შორის პატრიოტის რაკეტებზე. ამ გამოშვებაში განვიხილავთ, რა გამოაშკარავდა და რატომ არის ეს განსაკუთრებით მნიშვნელოვანი სწორედ ახლა. მე ვქვია ალექსეი პეჩი, მოდით ერთად განვიხილოთ ეს თემა. მაგრამ სანამ დავიცრათ, გთხოვთ გამოიწერეთ ეს არხი. ჩვენ მივიწევთ 300,000 გამომწერის ნიშნულისკენ. ამიტომ მადლიერი ვიქნები თითოეული თქვენი გამოწერისთვის. გარდა ამისა, გამოიწერეთ Telegram არხი Patchy News-ი, ბმული მასზე მოცემულია ამ ვიდეოს აღწერაში. მოდით დავიწყოთ თავად ფაქტით, რომელიც გაამჟღავნა Washington Post-მა. როგორც გამოცემა წერს, ჯერ კიდევ 2023 წელს გარდაცვლილი რესპუბლიკელი სენატორი ლინდსი გრემი ხელმძღვანელობდა და ძალისხმევას, რომ უკრაინისთვის გადაეცათ ამერიკული რკინის გუმბათის ბატარეები, რათა დაეცვათ უკრაინელი მშვიდობიანი მოსახლეობა რუსული თავდასხმებისგან. იმ მომენტში სარაკეტო ბატარეები მდებარეობდა შეერთებული შტატების სამხრეთ-დასავლეთ ნაწილში და სრულად იყო დაფინანსებული ამერიკელი გადამხდელების გადასახადები. ანუ ეს არ იყო ის შემთხვევა, როცა ისრაელის შეიარაღებიდან იღებდნენ და უკრაინას გადასცემდნენ. არა, ეს ბატარეები უბრალოდ ამერიკაში იდგა და ამერიკამ გადაწყვიტა, რომ უკრაინისთვის გადაეცა. თუმცა უკრაინისთვის ამ საჰაერო თავდაცვის ბატარეების გადაცემის გეგმას სწორედ ბენიამინ ნეთანიაჰუმ დაუდო ვეტო. მან ვეტო დაადო ამ გადაცემას. ვეტოს მიზეზი იურიდიულია. ნეთანიაჰუმ მიუთითა ამ სისტემის ერთობლივი წარმოების შეთანხმების პირობებზე, რომელიც ისრაელს საბოლოო გადამწყვეტ სიტყვას აძლევს იმაში, თუ როგორ იქნება გამოყენებული ეს სისტემა, მაშინაც კი თუ თავად ბატარეები, ანუ თვითონ ტექნიკა, უკვე გადახდილია ამერიკის შეერთებული შტატების მიერ. აშშ-ის სახელმწიფო მდივანმა მარკ რუბიომ ეს დაადასტურა. განმარტა ციტატით: "All ჯერზე, როდესაც ერთობლივ წარმოებაში მონაწილეობთ, თქვენ გაქვთ ეს შეზღუდვები. ანუ ფორმალურად ეს თვითნებობა არ არის. ეს არის ხელშეკრულებაში გაწერილი ვეტოს უფლება, რომელსაც ისრაელმა ისარგებლა." და ახლა მარკ რუბიომ ეს ოფიციალურად დაადასტურა. დიახ, ნამდვილად, ბენიამინ ნეთანიაჰუ. ნეთანიაჰუმ დაბლოკა იერარქიის გადაცემა უკრაინისთვის, თანაც არა შეტევითი, არამედ მაინც თავდაცვითი, რომელიც დაიცავდა ჩვეულებრივ მშვიდობიან უკრაინელებს. მნიშვნელოვანია დეტალიც, რომელიც გამოქვეყნდა ისრაელის გამოცემა ჰაარეცის დამოუკიდებელ გამოძიებაში. ისრაელის საელჩო ვაშინგტონში ამ ვეტოს იცავდა, გარკვეულ შეშფოთებებზე მიუთითებდა. ზუსტად რა შეშფოთებაა, გამოცემა არ აკონკრეტებს, მაგრამ რა შეიძლება იყოს ისრაელის შეშფოთება? რომ ეს სისტემები უკრაინელების ხელში აღმოჩნდება? რა შეშფოთება? ეს კითხვა ღიად რჩება. რატომ გაჩნდა ეს საკითხი სწორედ ეხლა? და აქ იწყება ყველაზე საინტერესო ნაწილი მიმდინარე პოლიტიკის თვალსაზრისით. საუბარია არა მხოლოდ 2023 წლის ისტორიულ ფაქტზე. არა, ეს არ არის უბრალოდ სადღაც ოდესღაც რაღაც მოხდა. საქმე იმაში, იმავე Washington Post-ის მონაცემებით, ვლადიმირ ზელენსკის მიერ აშშ-უსგან სხვა სახის იერარქიის მიღების ბოლო მცდელობამ ფაქტობრივად ისრაელი და უკრაინა შეზღუდული ამერიკული სამხედრო რესურსებისთვის კონკურენტებად აქცია, უკვე დღეს. ანუ საუბარია არა წარსულ ეპიზოდზე, არამედ მიმდინარე სტრუქტურულ პრობლემაზე. ნებისმიერი სისტემა, რომელიც ისრაელთან ერთობლივი წარმოების შეთანხმებით არის შექმნილი, მოითხოვს ისრაელის თანხმობას გადაცემაზე, თუნდაც ის უკრაინელებისთვის იყოს განკუთვნილი, რომლებსაც ყოველ ღამე რუსული რაკეტები კლავს. ნეთანიაჰუ ამას არ ითვალისწინებს და ბლოკავს იერარქიის ნებისმიერ გადაცემას უკრაინისთვის, რომელსაც ფიზიკურად შეუძლია დაბლოკოს. კონტექსტი აქ ამძაფრებს მთელი ამ ისტორიის მნიშვნელობას, რადგან კონტექსტი ძალიან მნიშვნელოვანია. შეერთებული შტატების წარმომადგენელთა პალატამ გასულ კვირას მიიღო წლიური თავდაცვის ბიუჯეტის საკუთარი ვერსია. ეს არის კანონპროექტი, რომლის ღირებულება 1 ტრილიონი და 150 მილიარდი დოლარი. და ამ ბიუჯეტში არის პუნქტი, რომელიც აფართოებს სამხედრო ტექნიკურ თანამშრომლობას აშშ-სა და ისრაელს შორის. და კრიტიკოსები კანონპროექტის პირდაპირ აცხადებენ, რომ იმის ნაცვლად, რომ შემცირდეს ისრაელის დამოკიდებულება ამერიკულ სისტემებზე, ეს ნორმა კანონში ფაქტობრივად კიდევ უფრო აძლიერებს ისრაელის ვეტოს უფლებას ამერიკულ შეიარაღებაზე.
ანუ ინსტიტუციონალიზაციას უკეთებს იმ ბლოკირებას, რომელმაც უკვე დაუჯდა უკრაინას 2023 წელს რკინის გუმბათის სისტემები. ანუ აქ რესპუბლიკელებმაც ისე სცადეს ყველაფერი დაეწერათ, თითქოს აი ნახე. ეს ამნიშნავს, რომ ამერიკის შეერთებულ შტატებს არ სურთ რაღაცის გადაცემა უკრაინისთვის. ძალიანაც უნდათ, მაგრამ ისრაელი ბლოკავს ამას. აი ისრაელს აქვს ვეტოს უფლება, ჩვენი თანახმოვართ, მაგრამ ისრაელი წინააღმდეგია. ცალკე და ძალიან მეტყოლი დეტალია უკრაინისა და ისრაელის ლიდერების პირადი ურთიერთობების შესახებ დღეს. ისრაელის გამოცემა ჰაარეცის ინფორმაციით გასულ კვირას ბენიამინ ნეთანიაუს ოფისმა უარი თქვა ვლადიმირ ზელენსკისთან შეხვედრის წინადებაზე ვაშინგტონში. უკრაინული წყაროს მიხედვით თავდაპირველად შეხვედრა სწორედ ნეთანიაჰუს ოფისმა შესთავაზა, ხოლო როდესაც ზელენსკის ოფისმა ამ შეხვედრაზე თანხმობა განაცხადა, შენდრომი პასუხი აღარ ყოფილა. ვიდრე 28 ივლისის სამშაბათამდე, როდესაც ისრაელის ოფიციალურმა პირებმა ბოლო მომენტში განაცხადეს, რომ ბენიამინ ნეთანიაჰუ დროის ნაკლებობის გამო ვერ შეხვდებოდა. შემდეგ იყო მხოლოდ მოკლე შეხვედრა სენატორ ლინდსი გრემის დაკრძალვაზე. და სწორედ აქ ნეთანიაჰუს მხრიდან ზელენსკისთან პირადი შეხვედრის უარი უფრო გასაგები ხდება. თუ კიდევ ერთ მნიშვნელოვან ეპიზოდს გავითვალისწინებთ. ნახეთ რა ხდება. ნეთანიაჰუ მზად იყო შეხვედროდა ვლადიმირ ზელენსკის, მაგრამ როცა აშკარა გახდა, რომ ვლადიმირ ზელენსკი დონალდ ტრამპისგან პატრიოტის რაკეტების წარმოების ლიცენზიას ითხოვდა, რაღაც არასწორად წავიდა. მაშინვე ტრამპთან შეხვედრის შემდეგ ნეთანიაჰუ მოულოდნელად გადაეფიქრა ზელენსკისთან შეხვედრა. მიუხედავად იმისა, რომ ისინი არა მხოლოდ ერთ ქალაქ ვაშინგტონში იყვნენ, არა, ისინი ერთ შენობაში იყვნენ. ისინი მაინც შემთხვევით შეხვდნენ ერთმანეთს. ისინი ერთ შენობაში იყვნენ, მაგრამ სწორედ ტრამპთან შეხვედრის შემდეგ ნეთანიაჰუმ უცებ თქვა, არა, დრო არ მაქვს, შეხვედრა არ შედგება. და ამის შემდეგ ტრამპი მოულოდნელად აცხადებს, რომ ის არ გადასცემს უკრაინას პატრიოტის რაკეტების წარმოების ლიცენზიას. დამთხოვა? არ ფიქრობ. სხვადასხვა ამ თემაზე მე უკვე დამოაქვეყნე ცალკე გამოშვება ამ YouTube არხზე. სამართლიანობისთვის უნდა თქვა, რომ პირდაპირ მიზეს შედეგობრივი კავშირი 2023 წელს Iron Dome-ის საჰაერო თავდაცვის სისტემების დაბლოკვასა და პატრიოტთან დაკავშირებით დონალდ ტრამპის ამჟამინდელ პოზიციის შეცვლას შორის დადგენილი არ არის. ეს სხვადასხვა ეპიზოდებია, დროითა და სხვადასხვა შეიარაღების სისტემებით გაყოფილი, მაგრამ მიმდინარე მოვლენების სტრუქტურული ლოგიკა ძალიან გავს ერთმანეთს. ორივე შემთხვევაში გადამწყვეტ ფაქტორად უკრაინის ბრძოლის ველზე საჭიროება კი არა, არამედ ვაშინგტონის უფრო ფართო გეოპოლიტიკური გათვლები ხდება, ისრაელის პოლიციის გათვალისწინება. და ორივე შემთხვევაში ნეთანიაჰუს შეეძლო პირდაპირ გავლენა მოეხდინა თეთრი სახლის გადაწყვეტილებაზე. რას ნიშნავს ეს თითოეული მხარისთვის? უკრაინისთვის ეს არის დადასტურება იმისა, რომ თუნდაც ფორმალურად მოკავშირე და კონფლიქტში არ მონაწილე ქვეყნები, როგორიცაა ისრაელი, შეუძლიათ პირდაპირ გავლენა მოახდინონ კრიტიკულად მნიშვნელოვანი საჰაერო თავდაცვის სისტემების გამოსაცვლელობაზე. იურიდიული მექანიზმების საშუალებით, რომლებიც ერთობლივ წარმოებას ეხება, კიევი კი ამაზე კონტროლს ვერ ახორციელებს და გავლენას ვერ ახდენს. ისრაელისთვის ვეტოს უფლების შენარჩუნება საშუალებას აძლევს სრულად აკონტროლოს თუ როგორ და რისთვის გამოიყენება ტექნოლოგიები, რომლის შემუშავებაშიც ისრაელმა თავის დროზე ინვესტიცია ჩადო. მიუხედავად სხვა ქვეყნის ჰუმანიტარული არგუმენტებისა, აი ჩვენ ვამბობთ, მოусმინეთ, ეს საჰაერო თავდაცვის სისტემები გვჭირდება მშვიდობიანი ქალაქების დასაცავად, რადგან ქალები, ბავშვები სამწუხაროდ მთელი ოჯახები იღუპებიან რუსეთის რაკეტებისგან. ეს არგუმენტი არ მუშაობს. ამერიკის შეერთებული შტატებისთვის ეს სიტუაცია აჩვენებს წინააღმდეგობებს მათ საკუთარ პოლიტიკაში. საჯაროდ უკრაინის მხარდაჭერის მიუხედავად ვაშინგტონი ერთდროულად სახელმწიფო ვალდებულებებით არის დაკავშირებული ისრაელთან, რაც პრაქტიკაში ამ მხარდაჭერას ზღუდავს. ამერიკის შეერთებული შტატების ახალი თავდაცვის კანონ პროექტი რისკავს. ეს პრობლემა ინსტიტუციურ დონეზე დაამკვიდროს და არა მის გადაწყვეტას. ანუ თითქოს საკმარისია ცოტა შეცვალო მექანიზმები, რომ ნახეთ, რკინის გუმბათის საჰაერო თავდაცვის სისტემები ამერიკაში უკვე არის 2023 წლის მდგომარეობით. ისინი უბრალოდ სადღაც დგანან. ამერიკელები ამბობენ, მოდით ჩვენ მათ გამოვისყიდით, უბრალოდ გადავცემთ უკრაინას და მორჩა. აი რომ ეს მექანიზმი გამარტივდეს, რომ აღარ იყოს საჭირო ისრაელმა ეს ყველაფერი დაბლოკოს, ამის ნაცვლად ისინი პირიქით კიდევ უფრო აძლიერებენ ამ შესაძლებლობას ისრაელისთვის. რა იქნება შემდეგ? პირველი სცენარი ისაა, რომ შეზღუდული ამერიკული სამხედრო რესურსებისთვის კონკურენცია ისრაელსა და უკრაინას შორის გაგრძელდება საჯარო გადაწყვეტის გარეშე, რადგან ორივე მხარე ფორმალურად აშშ-ის მოკავშირეებად რჩება. და ვაშინგტონისთვის აბსოლუტურად არახელსაყრელია დემონსტრაციულად აერჩიოს ერთი მხარე მეორის საზიანოდ.
ეს არ მოხდება. მეორე სცენარი ისაა, თუ თავდაცვის გამოპროექტის კრიტიკა კონგრესში გაძლიერდება. მაშინ ის პუნქტი, რომელიც ისრაელის ვეტოს უფლებების გაფართოებას ეხება, შეიძლება შეიცვალოს დოკუმენტის საბოლოო მიღებამდე. მესამე სცენარი თუ გავითვალისწინებთ, რომ ვოლოდიმირ ზელენსკისა და ბენიამინ ნეთანიაჰუს პირადი ურთიერთობები, როგორც ჩაშლილი შეხვედრიდან ჩანს, კვლავ დაძაბულია. სიტუაცია ნაკლებად სავარაუდოა, რომ გაუმჯობესდეს ორი ლიდერის პირდაპირ დიალოგის შედეგად უახლოეს მომავალში. უფრო სავარაუდოა, რომ გადაწყვეტილება თუ საერთოდ იქნება, მოვა 1 წლის შემდეგ. ზეწოლა თავად დონალდ ტრამპის ადმინისტრაციის დონეზე. შედეგი. Washington Post-მა გამოავლინა, რომ უკვე 2023 წელს ბენიამინ ნეთანიაჰუმ პირადად დაბლოკა უკრაინისთვის უკვე ამერიკელების მიერ გადახდილი Iron Dome-ის სისტემების გადაცემა. ერთობლივი წარმოების პირობებზე მიუთითა. და სახელმწიფო მდივანმა მარკ რუბიომ ეს დაადასტურა, როგორც სისტემური პრაქტიკა და არა როგორც ერთჯერადი გამონაკლისი. ის ამბობს, დიახ, ისრაელელები ასე იქცევიან და ამას არა ერთხელ, არამედ სისტემატურად აკეთებენ. დღეს უკრაინა და ისრაელი აგრძელებენ კონკურენციას შეზღუდულ ამერიკულ სამხედრო რესურსებზე. ხოლო კონგრესის ახალი თავდაცვითი ბიუჯეტი რისკავს ისრაელის ვეტოს უფლების ინსტიტუციონალურად დამკვიდრებას. ამ ფონზე თავად ნეთანიაჰუს ოფისის მიერ შეთავაზებული შეხვედრა ზელენსკისთან ვაშინგტონში არ შედგა და ახლა ჩვენ გვესმის რატო. და მიზეზი, როგორც მივხვდით, ნეთანიაჰუს გადატვირთულ გრაფიკში არა ეს. აქ წერტილებს დავაკანებ, თქვენი აზრი და დასკვნები კომენტარებში დაწერეთ ამ გამოშვების ქვეშ. გამოიწერეთ არხი, დააცკაპუნეთ ზარზე და არ დაგავიწყდეთ ლაიკის დაჭერა. ეს იყო ყველაფერი. იზრუნეთ საკუთარ თავზე, ყველას ნახვამდის.